გუშინ BIM განათლების განვითარებისათვის ტექნიკურ უნივერსიტეტსა და BIM Solutions Georgia-ს შორის მემორანდუმი გაფორმდა. BIM ტექნოლოგიებზე დაფუძნებული განათლების განვითარება მნიშვნელოვნად ცვლის საინჟინრო და არქიტექტურული განათლების პრაქტიკას საქართველოში. თანამშრომლობის ფარგლებში სტუდენტები მიიღებენ წვდომას იმ ციფრულ ინსტრუმენტებსა და პროგრამულ უზრუნველყოფებზე, რომლებიც დღეს მსოფლიოს წამყვან სამშენებლო და საინჟინრო კომპანიებში გამოიყენება. უფრო მეტი BIM განათლების და მემორანდუმის მნიშვნელობაზე ვნახოთ BMG-ს სიუჟეტი. საქართველოში არქიტექტურის ინჟინერიისა და სამშენებლო სფეროში BIM განათლების განვითარებისთვის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. BIM Solutions Georgia-სა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს შორის, რომელსაც ესწრებოდა მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლებიც, გაფორმდა სტრატეგიული თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის თანამედროვე BIM ტექნოლოგიებზე დაფუძნებული განათლების განვითარებას და საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას. ეს ნაბიჯი მნიშვნელოვნად ცვლის საინჟინრო და არქიტექტურული განათლების პრაქტიკას საქართველოში, რაც სტუდენტებს საშუალებას მისცემს თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკული გამოცდილებაც მიიღონ იმ ტექნოლოგიებზე, რომლებიც დღეს გლობალურ სამშენებლო ბაზარზე მოითხოვება. დღეს ტექნიკურ უნივერსიტეტსა და BIM Solution Georgia-ს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. მემორანდუმი მოიცავს იმ საინჟინრო თანამედროვე ციფრულ ტექნოლოგიებს, რომელიც საინჟინრო მიმართულებით სტუდენტებს ჭირდებათ თანამედროვე ტექნოლოგიები და პროექტები. ტექნიკური უნივერსიტეტი არის საინჟინრო დარგის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი. ჩვენი სასწავლო პროცესი აწყობილია პრაქტიკულ და სწავლების პრაქტიკულ კომპონენტზე. თანამედროვე ტექნოლოგიები აუცილებელია, რომ სასწავლო პროცესში ჩართული იყოს და კომპანია ამისთვის ამ პროცესის წარმართვისთვის დაგვეხმარება, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკული კომპონენტი, ყველაზე მნიშვნელოვანია სასწავლო პროცესის განვითარებისთვის. BIM Solutions Georgia საქართველოში წარმოადგენს ისეთ პროგრამულ უზრუნველყოფებს, როგორიც არის Trimble-ის და Autodesk-ის პროგრამული უზრუნველყოფები. ჩვენი სურვილია, რომ ტექნიკურ უნივერსიტეტთან მემორანდუმის ფარგლებში დავეხმაროთ სტუდენტებს ამ პროგრამული უზრუნველყოფების შესწავლაში, რომ როდესაც დაასრულებენ ბაზარზე მოთხოვნებისთვის მზად იყვნენ სტუდენტებიც, რომ შეძლონ პრაქტიკულ სამუშაოებში ჩაერთონ. პროექტის ფარგლებში მომზადდება თანამედროვე ტექნოლოგიების მოთხოვნის შესაბამისად აუდიტორია, გადამზადდება ლექტორებიც, ჩვენი მხრიდან ჩაერთვებიან როგორც საერთაშორისო პარტნიორები, ასევე ადგილობრივი, მოხდება სტუდენტების როგორც ქართულად, ასევე უცხოურ ენაზე სწავლება. შესაბამისად, კურსდამთავრებულები მზად იქნებიან როგორც საქართველოსთვის, ასევე საერთაშორისო ბაზრისთვის, რომ თავისუფლად დაიწყონ მუშაობა. BIM Solutions Georgia საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს უზრუნველყოფს საერთაშორისო ლიდერი ბრენდების პროგრამული უზრუნველყოფით. გარდა ამისა, უნივერსიტეტში შეიქმნება თანამედროვე სასწავლო აუდიტორია 20 სტუდენტისა და ერთი ლექტორისთვის, რომელიც სრულად დააკმაყოფილებს საერთაშორისო საგანმანათლებლო სტანდარტებს. სწავლების პროცესი ქართულ და უცხოურ ენებზე წარიმართება და დაფუძნებული იქნება რეალურ ინდუსტრიულ პროექტებზე, რაც სტუდენტებს საშუალებას მისცემს თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკული გამოცდილებაც მიიღონ იმ ტექნოლოგიებზე, რომლებიც დღეს გლობალურ სამშენებლო ბაზარზე მოთხოვნადია. ჩემი გადასახედიდან გრძელვადიანი სტრატეგიული პარტნიორობა, რომლის მიზანია ჩვენს აკადემიურ სივრცეში BIM განათლების ცენტრის შექმნა, სადაც მომავალი არქიტექტორები გაივლიან მომზადებას საერთაშორისო სტანდარტებით. დაახლოებით ხედვა ჩემი ესეთია, იმიტომ რომ კომპონენტის, პრაქტიკული კომპონენტის გაძლიერება სწავლების პროცესში ჩემთვის პირადად, ჩემი აზრით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამიტომ ყველა პირობა არსებობს იმისა, რომ ეს ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა შედგეს და ვუსურვებ ყველას, რომ წარმატებული იყოს ჩვენი თანამშრომლობა. BIM Solutions Georgia საქართველოში 2022 წლიდან მოღვაწეობს და წარმოადგენს საქართველოს წამყვან კომპანიას ციფრული მშენებლობისა და საინჟინრო ტექნოლოგიების მიმართულებით. კომპანია სპეციალიზირებული არის BIM სისტემების დანერგვაში, პროფესიულ ტრენინგებსა და საინჟინრო ციფრულ ტრანსფორმაციაში. აღნიშნული პარტნიორების ფარგლებში დაგეგმილია BIM საგანმანათლებლო პროგრამების დანერგვა, ერთობლივი ტრენინგებისა და ლექციების ჩატარება სტუდენტებისთვის საერთაშორისო პლატფორმებზე წვდომის უზრუნველყოფა და თანამედროვე BIM სასწავლო ცენტრის ჩამოყალიბება. BIM Solutions Georgia აქტიურად მუშაობს არა მხოლოდ საგანმანათლებლო სფეროსთან, არამედ ბიზნეს და სახელმწიფო სექტორებთანაც, რადგან სწორედ ამ სამი მიმართულების ერთობლივი თანამშრომლობა არის საუკეთესო და რეალური შედეგების მიღების გზა ქვეყანაში არქიტექტურის, ინჟინერიისა და მშენებლობის ინდუსტრიის განვითარებისთვის.